მადლობა ბატონო თავმჯდომარე. მოგესალმებით ჩვენს პარლამენტის წევრებო, მივესალმები პრემიერ-მინისტრს, მთავრობის წევრებს, მივესალმები ავტონომიური რესპუბლიკების წარმომადგენლებს, მივესალმები თბილისის საკრებულოს თავმჯდომარეს, მივესალმები კონსტიტუციური ორგანოების ხელმძღვანელებს, სახელმწიფო უწყებების ხელმძღვანელებს, მივესალმები ჩვენი მართლმადიდებელი ეკლესიის წარმომადგენლებს. გილოცავთ თამარობას, ხსენებას ჩვენი უდიდესი მეფისა, რომელიც მართლთაგან ყველაზე მეტად შეიყვარეს ჩვენმა წინაპრებმა მისი საქმეების გამო. თითოეულ თქვენგანს ადგილზე დაგხვდათ წინამოწვევის საქართველოს პარლამენტის საქმიანობის ანგარიში 2024 წლისთვის. სადაც თქვენც და საზოგადოებასაც შესაძლებლობა გაქვთ გაეცნოთ ჩვენს გავლილი საკანონმდებლო თუ საზრდამხედველო საქმიანობას, როგორც შინაარსობრივ, ისე სტატისტიკურ ჭრილში. თუმცა დღეს სურს წარმოგიდგინოთ არა მხოლოდ გასული წლის, არამედ მთლიანად მეათე მოწვევის პარლამენტის ანგარიში და აქცენტი გავაკეთო იმ პოლიტიკურ ფაქტორებსა და ქარტეხილებზე, რომელთა გამკლავებაც მოგვიხდა ყველას ერთად. მეათე მოწვევის პარლამენტი მართლაც იქცა შემოbrunების წერტილად უახლეს ქართულ ისტორიაში, რადგანაც ის სუვერენიტეტის გამტკიცების და ეროვნული ინტერესების დაცვის მტკიცე და გაბედულ კრებულს წარმოადგენდა. ამ კრებულის თითოეული ყოფილი თუ მოქმედი წევრი უნდა ამაყობდეს საქართველოს დაცვასა და წინსვლაში შეტანილი წვლილით. მეათე მოწვევის პარლამენტის მიერ განვლილი 4 წელი ახსოვსე იყო წინააღმდეგობებით, უცხო გავლენებითა და შიდა საქმეებში ჩარევით, დესტრუქციული ჯგუფების მიერ სახელმწიფო საფუძვლებზე რყევით, ინტერეს ჯგუფების მიერ პოლიტიკური ფრონტის გახსნით, ღალატით, დივერსიით და მტრისა თუ მოყურის მიერ დაგებული ხაფანგებით. თუმცა ყველაზე მეტად სწორედ ამ რთულ დროს გამოჩნდა ქართველი ხალხის ერთგულება, სიბრძე და ნდობა. ამიტომაც იქცა განვლილი პერიოდი შემოbrunების წერტილად. თუ კი რაიმე გასდევდა წითელ ხაზად წინამოწვევის პარლამენტის საქმიანობას, ეს იყო ქვეყნის განვითარების ჩარხის უკუღმა დატრიალების, არეულობის დათესვის და რევოლუციების მცდელობების კასკადი, რომლითაც ჩვენი საზოგადოების დაზიანება განიზრახეს. თუმცა შედეგად უფრო გამოწრთობილი, თავდაჯერებული და დაბრძენებული საზოგადოება მიიღეს. იმისთვის რომ გავიაზროთ თუ როგორ შევძლებთ ეს, უნდა გავიხსენოთ თუ რა გამოიარეთ ჩვენ საზოგადოებასთან ერთად. რევოლუცია, მცდელობა ნომერი 1, პარტიების რევოლუცია. ყველაფერი დაიწყო 2020 წლის წინასაარჩევნო კამპანიისას, როდესაც ქართული ოცნება ღიად და პირდაპირ იღებდა მინიშნებებს, რომ მიუხედავად საარჩევნო შედეგისა თუ ხალხის ნებისა, უნდა დაეთმო ხელისუფლება. თქვენ გახსოვთ 2 ვადის ამოწურვის შესახებ კამპანია, უცხო ქვეყნების ელჩების დემოკრატიის გაკვეთილები კოალიციური მმართველობის სიკეთეებზე და მსგავსი მინიშნებები. 2020 წლის 31 ოქტომბრის არჩევნებში ქართულმა ოცნებამ დამაჯერებელი გამარჯვება მოიპოვა, რომელსაც ნაცმოძრაობის ირგვლივ კონსოლიდირებულმა ოპოზიციამ ტრადიციულად გაყალბებული უწოდა. ჩვენ ვიხილეთ რამდენიმე კვირიანი კამპანია, დემონსტრაციები და ცესკოსთან გამართული პროტესტი, რომელიც ერნჯეო სამართლიანი არჩევნების გაყალბებულ პარალელურ დათვლის შედეგებს ეფუძნებოდა. მეათე მოწვევის პარლამენტი 2020 წლის 11 დეკემბერს შეიკრიბა და დაანონსა, რომ შექმნიდა საგამოძიებო კომისიას, რომელიც სხვა საკითხებთან ერთად პარალელური დათვლის შედეგების გაყალბების საკითხსაც შეისწავლიდა. იმავე დღეს საპარლამენტო გამოძიებით შეშინებულ სამართლიან არჩევნებს საკუთარი ტყუილის საჯაროდ აღიარება მოუწია. მოგვიანებით კი სხვა აღიარებაც მოვისმინეთ, რომ ყალბი შედეგების გავრცელებაში სამართლიანი არჩევნების დონორი ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს USAID იყო ჩართული. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ქართულმა საზოგადოებამ ამხილა ის, რაც 4 წლის შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების ახალმა ადმინისტრაციამ გამოაშკარავა. კერძოდ ის, რომ USAID გამოიყენებოდა ხელისუფლების დესტაბილიზაციისთვის და სახალხო დემოკრატიის გარედან მართული დემოკრატიით ჩანაცვლებისთვის. მაშინ, როდესაც ახლად არჩეული პარლამენტის პოლიტიკური გუნდი არჩევნების გაყალბების მითის ბოლომდე გაბათილებით იყო დაკავებული, 2021 წლის თებერვალში ვიხილეთ გიორგი გახარიას შესრულებით დადგმული სპექტაკლი, რომელმაც ჯერ ერთ დღეს ნიკა მელიასთვის სადეპუტატო იმუნიტეტის მოხსნა კატეგორიულად მოგთხოვა, მეორე დღეს კი, როცა დაპირებისამებრ ეს გადაწყვეტილება უნდა აღესრულებინა, ერთი სელფი გადაიღო და წავიდა.
რაც უნდა ყოფილიყო წავიდა, რაც წარმოსახვით ალამუთში გამაგრებული რადიკალების ცეცხლზე ნავთის დასხმა უნდა ყოფილიყო. იმ დროისთვის თითქოს ამოუხსნელ ნაბიჯზე პასუხი საზოგადოებამ სულ ახლახან საგამოძიებო კომისიის მიერ მისი გამოკითხვის შედეგად მიიღო, როდესაც მას ტყუილის რამდენიმე მცდელობის შემდეგ მოუწია ეღიარებინა, რომ სახელმწიფოს ამომრჩეველს პოლიტიკურ გუნდს უღალატა და ეს გალატის აქტი ჩაიდინა ხელისუფლების ჩამოშლის მიზნით ერთ-ერთ ელჩთან შეთანხმებით. საბედნიეროდ მისი და მისი მრჩევლის გათვლა ამჯერადაც მცდარი აღმოჩნდა. თუმცა აშკარა გახდა, რომ ზეწოლა კიდევ უფრო სახიფათო ფორმებს მიიღებდა. სწორედ ამიტომ 2021 წლის გაზაფხულზე ქართული ოცნება დათანხმდა შარლ-მიშელის შუამავლობით წარმართულ პოლიტიკურ პროცესში მონაწილეობას, რომელიც პარტიების მცირე ნაწილთან შეთანხმებით დასრულდა. სხვათა შორის 19 აპრილის შეთანხმებად ცნობილ დოკუმენტზე მუშაობის პროცესშივე გამჟღავნდა ნიშანდობლივი ფაქტორიც. აღმოჩნდა, რომ მედიატორად მომუშავე ევროპელი და ამერიკელი მეგობრები საკუთარ მანდატს თავისებურად აღიქვამდნენ და მათი მიზანი იმაზე მეტი იყო, ვიდრე უბრალოდ ორ მხარეს შორის შუამავლობა. შეთანხმების ტექსტში ჩნდებოდა პუნქტები, მაგალითად, გენერალური პროკურორის არჩევისთვის კვალიფიციური უმრავლესობის მოთხოვნა, რასაც იქ და მაშინ არც ერთი პარტია თუ NGO არ ითხოვდა. როდესაც ეს პუნქტი შეთანხმების პროექტში ამოვიკითხე, იქვე დაუსვი კითხვა მედიატორებს, თუ ვისგან მოდიოდა ეს საკითხი. პასუხად დუმილი იყო. მოგვიანებით ამ საკითხზე ოპოზიციურ პარტიებს და NGO-ებსაც ჩავეძიე. ყველა უარყოფდა, რომ მათ ეს მოთხოვნა დააყენეს. ეს იყო პირველი ინდიკატორი, რომ ის, ვინც თავს მიუკერძოებელ შუამავლად გვაჩვენებდა, სინამდვილეში საკუთარი დღის წესრიგით მოქმედი პოლიტიკური აქტორი იყო. ეს ეპიზოდი უცხო გავლენისა და ინტერესის კარგად დოკუმენტირებულ შემთხვევად იქცა, რომლის მომსწრეც და მონაწილეც თავად ვარ. რევოლუცია, მცდელობა ნომერი 2, მედია მუშაკთა რევოლუცია. შეთანხმების მიუხედავად რადიკალური ოპოზიციის მთავარმა ბირთმა უარი თქვა დოკუმენტის ხელმოწერასა და პარლამენტში შესვლაზე, რითიც გააგრძელა პოლიტიკური პოლარიზაციის პროცესი და კრიზისული ვითარების ესკალაციის მცდელობა, რომლის გამოყენებაც სწორედ თვითმმართველობის არჩევნებზე უნდა მომხდარიყო. სწორედ ამიტომ ქართულმა ოცნებამ 2021 წლის ივლისის ბოლოს 19 აპრილის შეთანხმება დატოვა და საარჩევნო კამპანია დაიწყო. აპრილისა და აგვისტოს შუალედში საზოგადოებრივი გახეთქილება მორიგ ჯერზე სცადეს უმცირესობების უფლებათა თემის მანიპულირებით, LGBT მარშებით, რაც ძალადობრივ პროცესში გადაიზარდა. ხოლო რუსთაველის პროსპექტის ავანსცენაზე პოლიტიკურ აქტივისტებად ქცეული მედია მუშაკები გამოჩნდნენ. 2020 წელს ჩავარდნილი პარტიების რევოლუცია 2021 წელს მედია მუშაკთა გუგუნმა შეცვალა. მიუხედავად შარლ-მიშელის შეთანხმების გაუქმებისა, 53%-იანი ბარიერი, რომელიც უნდა გადაელახა ქართულ ოცნებას, 2021 წლის არჩევნებზე სიმბოლური თამასის მნიშვნელობას მაინც ატარებდა. ყველას გვახსოვს, როგორ მოაწერინეს უკვე ანულირებულ შეთანხმებაზე, ანუ ფარატინა ქაღალდზე, ხელი ნაციონალურ მოძრაობას. მხოლოდ იმისთვის, რომ ევროკავშირის მაშინდელ ერთს სავარძელში მედიდურად ჩამჯდარს ვიდეო მიმართვით ერისთვის ეცნობებინა, რომ შეთანხმება ახლა სრულად ძალაშია და ბარიერის დამოკლეს מחვილიც ჰაერში ჩამოჰკიდა. რევოლუცია, მცდელობა ნომერი 3, არაჟნის რევოლუცია. ყველა ობიექტური კვლევა აჩვენებდა, რომ ქართულ ოცნებას ხალხის ლეგიტიმაციისა და მხარდაჭერის პრობლემა არ ჰქონდა და ადგილობრივ არჩევნებსაც დამაჯერებლად იგებდა. ამიტომ ახალმა რევოლუციურმა გეგმამაც არ დააყოვნა. ქართულმა სახელმწიფომ უცხო სპეცსამსახურებისა და მათთან მოთანამშრომლე შიდა ძალების მიერ დაგეგმილი და შესრულებული დარტყმა მიიღო. არჩევნებამდე 2 დღით ადრე უკრაინის სამხედრო დაზვერვის სამსახურმა ქვეყანაში არაჟნის კონტეინერით შემოაპარა მიხეილ სააკაშვილი, რომლისთვისაც გამზადებული ჰქონდათ არჩევნების შედეგის გამოქვეყნებისთანავე რევოლუციური პროცესის დაწყების სცენარი. ფაქტების ქრონოლოგიისთვის ისიც უნდა ითქვას, რომ უცხოური სპეცსამსახურების დახმარებით საქართველოში შემოპარვამდე რამდენიმე დღით ადრე სააკაშვილი ბრიუსელის კორიდორებში დადიოდა და შეხვედრებს მართავდა. რევოლუციის ეცვლელობაც
ჩავარდა. სახელმწიფოს უსაფრთხოების სტრუქტურებმა სააკაშვილი არჩევნების წინა ღამეს დააკავეს. მავრმა თავისი საქმე ვერ გააკეთა, თუმცა მავრი მაინც სასარგებლო აღმოჩნდა. არჩევნებში დამარცხებულმა ოპოზიციამ მორიგი ისტერია დაიწყო სააკაშვილის გამოგონილ სიკვდილთან დაკავშირებით, რომელიც მას თითქოს და შიმშილობის გამო ემუქრებოდა. იწერებოდა წერილები, ეწყობოდა აქციები, უცხოელი ელჩები ცრუ დემარშებით და ფატალისტური კითხვით და რომ მოკვდეს, ცდილობდნენ მთავრობის შანტაჟს. სააკაშვილის კურატორი ბალტიელი ევროპარლამენტარები მართავდნენ დებატებს, იღებდნენ რეზოლუციებს და ძვრებოდნენ ნემსის ყუნწში, რათა ხელისუფლებაზე უკანონო ზეწოლით სააკაშვილი კანონიერის ასჯელისგან დაეხსნათ და განზრახული რევოლუცია ხახვივით შერჩენოდათ. თუმცა ეს ცდილობაც ამაო აღმოჩნდა. სააკაშვილი ჰიპოკრატეს ფიცს გადაბიჯებული ექიმების მიერ დასმული დემენციისგან სასწაულებრივ განიკურნა და მშვიდად აგრძელებს მისი კანონიერის ასჯელის მოხდას. თუმცა რატომ იყო ეს ასე მნიშვნელოვანი სააკაშვილის ფიგურა? რატომ იყო ასეთი საჭირო მისი მეშვეობით ხელისუფლების ცვლილება? ადგილობრივ არჩევნებზე დაწყებულ პროტესტს და რევოლუციას რა როლი უნდა ეთამაშა უფრო დიდ რეგიონალურ სურათში? ეს იყო ნაციონალ მოძრაობის სასოწარკვეთილი რევანშისტური მცდელობა თუ რაღაც უფრო მეტი? ამ კითხვაზე პასუხი სააკაშვილის ჩაშლილი რევოლუციიდან 3 თვეში გახდა ცნობილი. 2022 წლის 24 თებერვალს ევროპაში მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე მასშტაბური და სისხლისმღვრელი ომი დაიწყო. რუსეთის ფედერაცია უკრაინაში შეიჭრა. საერთაშორისო ურთიერთობები, უსაფრთხოების სისტემები, თავდაცვის არქიტექტურა ზუსტად ერთ დღამში ყველაფერი შეიცვალა. დასავლეთი და რუსეთი ხანგრძლივ ომში აღმოჩნდნენ ჩართული. საქართველოს მოსახლეობას და ჩვენ ყველას კარგად გვესმოდა, რას ნიშნავდა ეს ომი საქართველოსთვის. დაწყებული ომის მასშტაბი სულ იოლად გადმოგვწდებოდა და რუსული ტანკი არაერთხელ გაკვალულ გზას კიდევ ერთხელ გამოივლიდა. რისკის სიდიდემ, თხილმა პოლიტიკამ და ეროვნული ინტერესების წინ დაყენებამ ქართული ოცნება კიდევ ერთხელ აქცია ოპონენტთა სამიზნედ. საქართველოს ხელისუფლებამ რუსული აგრესიის პირველივე დღეებიდან დაამფიქსირა კაფიო პოზიცია, სოლიდარობა გამოუცხადა უკრაინას, ჩაერთო ჰუმანიტარული დახმარების მიწოდების პროცესში, რამშტაინის ფორმატში, ბოლომდე დატოვა დიპლომატიური მისია კიევში, დაგმო ომი და დადგა მშვიდობის მხარეს. ზუსტად ამგვარადვე პირველივე დღეებში გაიხსნა დესტრუქციისა და დივერსიის ცეცხლი. მივიღეთ რადიკალური ოპოზიციის მორიგი საპროტესტო ტალღა მოთხოვნით გავაგზავნოთ მოხალისეები უკრაინაში, დაუწესოთ ორმხრივი სანქციები რუსეთს, ჩავკეტოთ ცა, შემოვიღოთ ვიზები, მოკლედ წავიდეთ სრულ და უპირობო ესკალაციაზე. ჩვენ წინ აღვუდექით იმ მერთობლივად შემუშავებულ და გაზიარებულ სამოქმედო გეგმას, რისკენაც სხვადასხვა არხების გამოყენებით ერთ ხმაში მოგვიწოდებდნენ ჩვენი დაუძინებელი კეთილის სურველები. დახულ შეხვედრებზე ყველა ეს გზავნილი გაცილებით პირდაპირი, ღია და ცალსახა იყო. ამას ალაპარაკებდნენ დიპლომატებს და ამას გვეუბნებოდნენ ვიზიტად მოვლენილი ემისრები. ამას იმეორებდნენ გარედან მართული პარტიები და უცხო ინტერესების გამტარებელი NGO-ები. გამოვიყენოთ შესაძლებლობის ფანჯარა. თუ საომარია, უნდა ვიომოთ. დადექით ისტორიის სწორ მხარეს. ბომბების ცეცხლის ჯობს სირცხვილისგან წვავს. მერე რა თუ ომი დაიწყება, რუსეთის სრულად მაინც ვერ გაგაკონტროლებთ. იცვლებოდნენ გზავნილის გამხმარებლები, თუმცა არ იცვლებოდა მთავარი გზავნილი, რომელიც თითქოს ერთი სახელმძღვანელოდან იყო ამოკითხული. საქართველოში მეორე ფრონტი უნდა გახსნილიყო. ხომ დაუჯერებელია დღეს ამ გზავნილების მოსმენა. ჩვენს ოპონენტებს ხომ ასევე არ ჯეროდათ, როდესაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი და ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარე იდენტურ ამბებს ყვებოდნენ საქართველოს მთავრობაზე ზეწოლის შესახებ. ეს მოწოდებები პირდაპირ იყო მიმართული საქართველოში მოვლენათა ისეთი განვითარებისკენ, რომელსაც საბოლოო ჯამში სამხედრო ავანტიურა და მეორე ფრონტის გახსნა უნდა მოეტანა. თუმცა ეს არ გამოვიდა საქართველოში და ამიტომ ამ გეგმას მოგონილი დაარქვეს. კი, მაგრამ არ გაიხსნა მეორე ფრონტი რუსეთ-უკრაინის ომში?
არ ვნახეთ ეს ფაქტი? აბა გავიხსენოთ კურსკის ოპერაცია, როდესაც უკრაინამ რუსეთის ფედერაციის ტერიტორიის ნაწილი დაიკავა ზუსტად იმ მიზნით, რომ რუსული ძალების გადასვლა მომხდარიყო ძირითადი ფრონტიდან მოშორებით და ამით შემსუბუქებული იყო სამხედრო ზეწოლა. შევხედოთ კურსკის ოპერაციის მასშტაბებს. 15,000 ჯარისკაცი უკრაინის მხრიდან, 60,000 ჯარისკაცი რუსეთის მხრიდან და გავიხსენოთ 2008 წლის ომის მონაცემები. მასშტაბი 1:1-ია. სწორედ ეს კურსკი უნდა მომხდარიყო საქართველოში, რომელიც ბევრად უკეთესი პოლიგონი იქნებოდა პოლიტიკური მიზნების თვალსაზრისით. კიდევ ერთი მსხვერპლის სახელმწიფო, კიდევ ბევრი მგლოვიარე ქალი და წრებლიანი ბავშვი, რაც დამატებითი წნეხი იქნებოდა სამხედრო დახმარებაზე მოყოყმანე ქვეყნებისთვის. ახლა კი დავფიქრდეთ, რა მოხდებოდა არაჟნის რევოლუციის გეგმა, რომ განხორციელებულიყო და მომს ხელისუფლებაში ის ეგრეთ წოდებული გულწრფელი მოქალაქეები დახვედროდნენ, ვინც უკრაინაში დაწყებული ომის პარალელურად უკრაინულ დროშაში გახვეულები რუსთაველიდან მეომრების გაგზავნას, ცის ჩაკეტვას და სანქციების დაწესებას მოითხოვდნენ. ხომ შევიდნოდნენ იმ ესკალაციის სპირალში, რომლის ბოლოშიც გარანტირებულად ომია. ხომ მოხდებოდა აქ კურსკი, ხომ იქნებოდა აქ მეორე ფრონტი. ეს სცენარი ავარიდეთ ჩვენს ქვეყანას და სწორედ მე-10 მოწვევის პარლამენტი ჩადგა ამ პოლიტიკური თავდაცვის ღონისძიების ავანგარდში. რევოლუცია, მცდელობა ნომერი 4, NGO-ების რევოლუცია. ჯერ კიდევ პირველი იერიშების მოგერიების რეჟიმში მყოფმა უკრაინამ 2022 წლის 28 თებერვალს ევროკავშირის წევრობაზე განაცხადი შეიტანა. მის მაგალითს შექმნილ ვითარებაში მოლდოვამ და საქართველომაც მივბაძეთ. 23 ივნისს უკრაინას და მოლდოვას ევროკომისიამ წევრობის სტატუსი, კანდიდატობის სტატუსი მიანიჭა, საქართველო კი, რომელიც ყველა პარამეტრით ორივე ქვეყანას უსწრებდა და დღემდე უსწრებს, უსტატუსოდ დატოვა. ერთადერთი შედეგი, რაც ამ პოლიტიკურად მოტივირებულმა გადაწყვეტილებამ მოიტანა, ეროვნული ინტერესების საპირისპიროდ და საომარი დღის წესრიგის სასარგებლოდ რადიკალური მოძრაობის წახალისება იყო. პარტიების და მედიების წარუმატებელი რევოლუციის შემდეგ რუსთაველის სცენა ამჯერად NGO-მა დაიკავეს და მორიგი რევოლუციური სცენარიც ამუშავდა. წინა პლანზე გამოვიდნენ ძალები, რომელთა შესახებაც ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მოთხოვნებში ეწერა, რომ ხელისუფლების ყველა დონეზე გადაწყვეტილების მიღების პროცესში უნდა ყოფილიყვნენ ჩართულები და ყველაფერი მათი მონაწილეობითა თუ შეფასებით უნდა გაკეთებულიყო. მათაც ამ წაქეზებით გათამამებულებმა არ დააყოვნეს და მოითხოვეს პარლამენტმა გადააყენოს მთავრობა, ხოლო ახალი მთავრობა დაკომპლექტდეს NGO-ების მონაწილეობით, სადაც მათ ვეტოს უფლება ექნებოდათ. NGO-ები, რომლებიც ტრადიციულად მხოლოდ დონორების კეთილგანწყობაზე ფიქრობენ და ხალხთან კონტაქტი არ აქვთ, რა თქმა უნდა, აქაც აცდნენ საზოგადოების განწყობას და რევოლუციის ეს მცდელობაც ჩაიშალა. თუმცა უცხოეთიდან დაფინანსებული ორგანიზაციების ხელისუფლებისთვის ბრძოლის სცენაზე აყვანა დონორებისთვის ჩვენნაირად გახსნილი ქვეყნისთვისაც კი უკვე მეტისმეტი იყო. არაერთ შეხვედრაზე ქვეყნის შიგნით თუ გარეთ ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ სხვა ქვეყანაში ფულის ხარჯვა მხოლოდ ბუღალტერია არ არის და დონორებმა მათი დაფინანსებული NGO-ების ქმედებებზე პასუხისმგებლობა უნდა იგრძნონ. ამისთვის ყველაზე მარტივი გზა კი დაფინანსების გამჭვირვალობასა და ქართველი ხალხის წინაშე ანგარიშვალდებულებაში იყო. თუმცა პასუხად ყრუ კედელს ვაწყდებოდით. დონორები კონცენტრირებული იყვნენ საკუთარ გეგმებზე, ქართველი ხალხის წუხილი კი მათთვის მეორე ხარისხოვანი აღმოჩნდა. რევოლუცია, მცდელობა ნომერი 5, დონორების რევოლუცია. დონორების მხრიდან ფულის ხარჯვის შედეგებზე პასუხისმგებლობის თავიდან არიდების ფონზე ერთადერთ გზად დარჩა ამ საკითხის საკანონმდებლო რეგულაცია. 2023 წლის გაზაფხულიდან პარლამენტმა დაიწყო საკანონმდებლო პროცესი, რომლის მიზანიც ქართული პოლიტიკის ჩრდილოვანი დაფინანსების გასაჯაროებაა. არ შეიძლება რომელიმე სახელმწიფო მილიონობით დოლარის ხარჯვით გავლენას ახდენდეს უცხო საზოგადოების ცხოვრებაზე და უმალავდეს ამ საზოგადოებას თუ რას და რისთვის ხარჯავს.
სხვა სახელმწიფოს მიმართ ამგვარი მეორეობითი დამოკიდებულება, მესამე სამყაროს და ბანანის რესპუბლიკის კატეგორიებით აზროვნება მე-20 საუკუნეს ჩაბარდა. გამჭვირვალობის შესახებ კანონმა და მის გარშემო აგორებულმა მოვლენებმა ლაკმუსის ქაღალდის როლი შეასრულა. 2023 წელს რევოლუციური მოძრაობის ესტაფეტა პირდაპირ უცხოელმა პოლიტიკოსებმა და დონორებმა ჩაიბარეს და წინა პლანზე გადმოინაცვლეს. სწორედ ამიტომ შეარქვა ერთ-ერთმა ელჩმა პირველმა გამჭვირვალობის ქართულ კანონს რუსული. სწორედ ამიტომ შეგვირაცხეს გმირად ადამიანი, რომელმაც სხვა ადამიანის მოლოტოვის კოქტეილით დაწვას სცადა. სწორედ ამიტომ დაარქვეს ქვის სროლას მშვიდობა, ხოლო ქვის მსროლელის დაკავებას ომი. მაგრამ როგორც მოლოტოვის კოქტეილია უცხო და მიუღებელი ჩვენი საზოგადოებისთვის, ისევე უცხო და მიუღებელია ჩვენი ქვეყნის ბედის უცხო კურატორებისთვის გადაბარება. ჩვენ პროცესში შევანელეთ და ამიტომ რევოლუციის ესწრებაც ჩავარდა. 2023 წელს ყველა ის უცხო თუ შიდა აქტორი, რომელიც საქართველოში საპარლამენტო არჩევნებზე ზემოქმედებას მოახდენდა, გამოვლენილი და გამოაშკარავებული იყო. სწორედ ამიტომ 2024 წელს ჩვენ გავიარეთ საარჩევნო კამპანია უპრეცედენტო უცხოური ჩარევის ფონზე. ჩვენ გვითხრეს, რომ ეს იქნებოდა ფინალური ბრძოლა. ყველა ერთის წინააღმდეგ. ეს იქნებოდა რეფერენდუმი. კოლექტიური ნაცმოძრაობა, მსხვილი თუ წვრილი NGO-ები, აქტივისტი მედია მუშაკები, დესტრუქციული პარტიული მედია არხები, ტრენინგ-გავლილი მზა დემონსტრანტები, უცხოელი დონორები და დიპლომატები, ყველა ერთად წარმოდგნენ რეფერენდუმად მონათლულ არჩევნებზე. მიმავალი და ყალგასული პრეზიდენტით სათავეში. ცალფეხზე დგომის უცხო ინტერესების შესატყვისი ევროპერსპექტივის ქაღალდში შეფუთული დღესდღეობით დაუპირისპირდა ნამდვილ ქართულ ეროვნულ ინტერესებზე აგებულ მშვიდობისა და კეთილდღეობის დღესდღეობას, რომელსაც ქართული ოცნება განასახიერებდა. საბედნიეროდ ისტორიის გაკვეთილებსა და ღრმა ცივილიზაციური მეხსიერების მქონე ქართველმა ერმა ამომრჩეველთა სრულმა უმრავლესობამ ზუსტად დაინახა თუ სად იყო ჭეშმარიტება, სიმართლე და ქვეყნის ნამდვილი ინტერესი. დაინახა და სწორი არჩევანიც გააკეთა. ძალა ერთობაშია, სიკეთე ამთლიანებს, ბოროტება კი ხობს. ისტორიულად საქართველოს დამარცხების ფორმულა სწორედ ეს იყო, ჩვენი დაქუცმაცება და გათვითკაცება. ეს პოლარიზაცია ამჯერადაც უცხოეთმა მოგვახვია თავს. მათი კანვასური თუ USAID-ური პროპაგანდა, სიძულვილი თუ დაკანონებული ძალადობა ლამისამ მთლიანად ევროკავშირთან გაიგივდეს. ხოლო ამ ტრაგიკულ მოცემულობაში სწორედ ევროკავშირის ქვეყნის ზოგიერთ პოლიტიკოსსა და დიპლომატს მიუძღვნის პირდაპირი წვლილი. მივიღეთ პარადოქსი, რომ დღეს ქუჩაში ძალადობა ევროკავშირის დროშაში გახვეული დადის. ასეთ ვიდარებაში გამარჯვების ფორმულაა ერთობა, სიმტკიცე და რწმენა. შენი ქვეყნის, შენი ხალხის, შენი ისტორიის და ჩვენს გადამწყვეტი ბრძოლა მოვიგეთ. მე-10 მოწვევის პარლამენტი იქცა შემოbrunების წერტილად, როდესაც ჩვენ ქვეყნის განვითარების ქვაკუთხედად ეროვნული ინტერესები ვაქციეთ, ხოლო პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების წესად სიბრძნით მოქმედება. სიბრძნე კი ისაა, გზა მანამდე დაინახო, სანამ ურემი გადაბრუნდება. სწორედ ეს შევძელით ჩვენ არც ურემი გადავაბრუნეთ და არც ქვეყნის ჩარხი დავატრიალეთ უკუღმა. ეს მისია დღეს მე-11 მოწვევის პარლამენტმა გადმოიბარა. დღეს ჩვენ ვაგრძელებთ დაწყებულ საქმეს და ქვეყნის ინტერესების შემდგომ მსახურებას. ქვეყნის გამთლიანება და თითოეული ჩვენი მოქალაქის კეთილდღეობა არის ჩვენი ორი უმთავრესი ეროვნული ამოცანა. ყველა სხვა მიზანი, განზრახვა და მისწრაფება ამ ორი საზომით გაიზომება. ამ საქმეში ღმერთი იყოს ჩვენი მფარველი. მადლობა. დიდი მადლობა ბატონ შალვა, როგორც მოგეხსენებათ